საღამომშვიდობისად თქვენ უყურებთ ყოველგვრეულ საინფორმაციო გამოშვება ობიექტებს. გილოცავთ ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს. აგროდასხობის სახელმწიფო პროგრამის თაობაზე სადაზღვაო კომპანია ალდაკი საქართველოს მასშტაბით აქტიურ საინფორმაციო კამპანიას ახორციელებს. 3 აპრილს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ზღვაიას დასახლებაში არსებულ აგროჯორჯიას წალენჯიხის ოფისში სადაზღვაო კომპანია ალდაგის ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელი გიორგი ხასია სამეგრელოს რეგიონის ფერმერებს შეხვდა და აგროდაზღვევის განახლებული პროგრამის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. პროექტის ფარგლებში სადაზღვაო კომპანია ალდაგი სამეგრელოს რეგიონში მყოფ ფერმერებს თხილის, კაკლის, ციტრუსის და სუბტროპიკული კულტურების, კივი, სუბტროპიკული ხურმა, ფეიხოა დაზღვევას სთავაზობს. აღნიშნული კულტურების დაზღვევა შემდეგ რისკებს მოიცავს: სეტყვა, ჭარბი ნალექი, ქარიშხალი და ყინვა, მხოლოდ ციტრუსის დაზღვევის შემთხვევაში. ამ სტიქიური მოვლენების შედეგად განადგურებული მოსავლით დამდგარ ნებისმიერ ზარალს სადაზღვაო კომპანია ალდაგი აანაზღაურებს. კომპანიას აგროდაზღვევის მიმართულებით მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. აღსანიშნავია, რომ ამ სახეობაში ალდაგს 3 მილიონამდე ლარის ზარალი აქვს აანაზღაურებული. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამას სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო ახორციელებს. პროგრამის მიზანია ხელი შეუწყოს ქვეყანაში სოფლის მეურნეობის სფეროს განვითარებას და აგროსექტორში სადაზღვაო ბაზრის დამკვიდრებას. აქედან გამომდინარე სახელმწიფო ფერმერებს დაუფინანსებს სადაზღვაო პრემიის დიდ ნაწილს 40-დან 60%-ამდე. ვეთანხმებით, რა თქმა უნდა, ვეთანხმებით ამ პროგრამას. მისაღებია ეს პროგრამა ძალიან კარგია და სოფლისათვის ეს არის გამოსადეგი, რა თქმა უნდა. თვითონ დაზღვევა ჩვენთვის მოსაწონი არაა, იმიტომ რომ ჩვენი გარემო პირობებიდან გამომდინარე, რაც სიტუაციაზე სხვა რეგიონს უშლის, ის ჩვენ რეგიონს არ უშლის და ამიტომ ჩვენთვის სხვა პრიოლოგია უფრო ამ ხრივ, ვიდრე ქარისა და იმის სიტუაცია. ამიტომ ჩვენთვის უკეთესი იყო ყინვა გვიან გაზაფხულის ყინვაზე იყოფილიყო დაზღვევა, ან ერთობლივად ყოფილიყო დაზღვევა. ამ იმას მაშინ შეიძლება 80%-ზე აიღო, მოეწერა ამ დაზღვევას ხელი, მაგრამ ახლა ამ დაზღვევა მარტო ქარის სიტუაცია. ჩვენ მაინც და მაინც არ გვიშლის, სოფელ საჩინოს არ უსვლის ქარი. წალენჯიხა შეიძლება შეუშალო რაღაც მომენტით, ხო გუშინ წინ რო იყო ქარი, მაგრამ საჩინოში არ ყოფილა ისეთი დაფიქსირებული, რომ მავნებელი ყოფილიყო თხილისთვის, ანუ მოსავლისთვის და ამიტომ ჩვენთვის უკეთესი იყო კომპლექსი ყოფილიყო ეს სიტუაცია, ეს დაზღვევა, ვიდრე ინდივიდუალურ რაღაც მიმართულებით და ამიტომ ჯერჯერობით მე პირადად თავს ვიკავე და სხვები არ ვიცი. დღევანდელი შეხედვით თენი მიქაველები ყოფილი ვართ. ეს შეიძლება თხილის დაზღვევას, თხილის დაზღვევა ეს არის აუცილებელი. ეს არ იყო ჩვენთან წამყვანი კულტურა, იყო წინა ჩაი, ახლა არის თხილი 80%, 90% შემოსავლის მოსახლეობას თხილიდან აქვს. მე ვეთანხმები პროგრამას, ფიქრობ დავიზღვიო თავი და თანაც ვუშავ ჩემ სოფლელებს, რომ მათაც ასე გააკეთონ და არ არის ეს დიდი თანხა 171 დალი, თუ ფასი ასე წავიდა, ეს არის 17 კილო თხილი და მაგი პრობლემა არ არის. სადაზღვევო კომპანია ალდაგის ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელის გიორგი ხასიას განმარტებით, კომპანია ალდაგი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოსთან და საქართველოს ბანკთან თანამშრომლობით ფერმერებს აგროდაზღვევის პოლისების შეძენის მოქნილ და გამარტივებულ სქემას თავაზობს. ფერმერებს საშუალება ეძლევათ სადაზღვევო პრემიის შეღავათიან პირობებში დაფინანსებისთვის მიმართონ კრედოს და საქართველოს ბანკის ნებისმიერ ფილიალს მთელი საქართველოს მასშტაბით. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის განახლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა გახლავთ. ჩვენი სადაზღვევო კომპანია ალდაგი ამ მიმართულებით ძალიან დიდი გამოცდილებას ფლობს. ბოლო 3 წლის განმავლობაში სადაზღვევო კომპანია ალდაგმა აგროდაზღვევის კუთხით ფერმერებს აანაზღაურა 3 მილიონი ლარი. ჩვენ აქტიურად ჩართულები ვართ აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში, არამარტო პოლისების გაკეთების თვალსაზრისით, არამედ მისი ანაზღაურების კუთხითაც. ჩვენი კომპანია ამ მხრივ ძირითადად კარგ სერვისს თავაზობს ჩვენს ფერმერებს. ჩვენთან დაზღვევლები უფრო საიმედოდ არიან დაცულები, იმიტომ რომ ნებისმიერი სადაზღვევო რისკის დადგომის შემთხვევაში ჩვენი სადაზღვევო კომპანია დროულად მათ ამ ზარალს აანაზღაურებს. რაც შეეხება ამ პროგრამას, ჩვენ მაინც ორიენტირებული დასავლეთში, მაინც თხილზე ვართ და დღეს მიმყოფებით წალენჯიხის რაიონში. მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო უფინანსებს 60% პრემიის, დანარჩენს თვითონ ფერმერი იხდის. ძირითადად მაინც ალდაგი არის ამ რეგიონში,
და ჩვენ მზად ვართ რომ ყველა სახის ამ აგროდაზღვევებზე აქტიურად ჩავერთოთ მთელი რეგიონის მასშტაბით. გასულ კვირას მეცნიერ ფილოლოგის, მწერლის, მთარგმნელის, პოლიტიკოსის, საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის, საქართველოს პირველი პრეზიდენტის, ზვიად გამსახურდია საიუბილეო საღამო გაიმართა წალენჯიხის მთავარ ბიბლიოთეკაში, რომელსაც უძღვებოდა ბიბლიოთეკის დირექტორი ნუნუ შანევა. დამწერთა შორის იყვნენ ზვიად გამსახურდიას თანაგუნდელები და წალენჯიხის საკრებულოს წევრები. ბიბლიოთეკის სამკითხველო დარბაზში შეკრებილებმა გაიხსენეს პირველი პრეზიდენტის განვლილი ცხოვრება და მოღვაწეობა. წაიკითხეს მისადმი მიძღვნილი ლექსები, ასევე საღამოზე მუსიკალური ნომრიც წარხდნენ ქალაქ წალენჯიხის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები და მუსიკის პედაგოგი თამარ ჯანჯღავა. ძანეც და აღნიშნეთ, რომ ყვავილების სროლასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით ყვავილების სროლა არა, მაგრამ უფრო კიდე ძალიან ისეთი სიტუაცია შეიქმნა, როდესაც ძალიან მაღლა ტყეში ვიმყოფებოდით, მაშინ სოფლიდან ამოვიდა მოსახლეობა და გვითხეს, რომ ხედრიონს დაგეგმილი აქო, რომ ამოვიდესო რა, შეარაღებით ამოვიდესო და ჩვენი ჩაცხრილა აქვთ გადაწყვეტილი რა. და ბაჩუკი განცელაძე თქვენ კარგად გახსოვთ უყველას, ვინც ჩართული იყო ამ ურთიერთობაში. ბაჩუკი მოვიდა ჩვენთან, იმიტომ რომ პრეზიდენტის კარავი და ჩვენი კარავი დაშორებული იყო დაახლოებით 100-150 მეტრის დაშორებით, მაგრამ შუაში უღრანი ტყე იყო რა. და მოვიდა და გვითხრა, რომ პრეზიდენტი გიბარებთო. ნუ გავეწავედით რა თქმა უნდა, მე ზურაბუჩუა, ავტოკინწურაშვილი, სოსოჟვანია და ცხონებული ბაჯა აბრალავა. და მივედით ახლა და ნუ თათქმის ატარებს პრეზიდენტი რა, მივედით ყველა და ნუ ის ხალხი, ვინც ამოვიდა და შეხვდა პრეზიდენტს და ვინც უთხრა, რომ ხედრიონი აპირებს ამოსვლას და რაღაცა, ნუ მოვემზადოთ უნდა და პრეზიდენტმა ბრძანა ესე, რომ სანგრები გავთხაროთო, რომ მზად დახვდეთო რა. ხო და ამ პერიოდში, ნუ ხა გადაწყდა, რომ სანგრები მოამზადოთ უნდა რაღაც იქეთ აქეთ და სხვათაშორის ბედა ბაჯა ერთმანეთის გვერდი-გვერდ ვზივართ. და პრეზიდენტმა თქვა ეგეთი რაღაცა რა. ჩვენო მაინც უპირატესობა გვექნებაო სანგრებში ვიქნებითო და თუ წამოვიდნენო, მაშინო მაინც ქართველები არიანო და ფეხებში ვესროლოთო. სინამდვილეში რა ხდებოდა, მართლა იმეგობრებივით რა აკიატება ხდებოდა რამე თუ რა იყო. ესე იყო საოცარი განცდა უსამართლობის, რომ მოხდა ძალიან დიდი უსამართლობა. ეს განცდა იმდენად ძლიერი იყო, რომ ამას ადამიანის გული ვერ გაუძლებდა. მაგრამ ჩვენ მაშინ გვეგონა, რომ ეს იყო დროებითი და ჩქარა მოატრიალებით სიტუაციას. თუმცა ეს ძალიან ჩქარა, ეს ოცნება ჩვენ მივხვდით მერე რამდენიმე 2-3 წლის შემდეგ, რომ ეს ფუჭი ოცნება იყო. მაგრამ მაშინ აი ამ შეგრძნებამ, რომ საქმე შეტრიალდება, გააძლებინ ადამიანებს, თუ ეს იყო საოცარი განცდა, მას ისეთი დამთგუნველი რაღაც გასაოცარი განცდა. ჩვენი ბიბლიოთეკა, მთავარი ბიბლიოთეკა, ყოველწლიურად აღნიშნავს მის დაბადების დღეს. ამ დღეს საერთოდ ვიკრიბებით ის ადამიანები, რომლებსაც უშუალო კონტაქტი ჰქონდა ბატონ ზვიადთან. და ჩვენთვის არის ეს ტკივილიანი დღე, ეს მოგონება, მისი მოგონება ტკივილს გვრის. თან გვიხარია, რომ მასზეა საუბარი, როგორც ცოცხალ პიროვნებაზე. ის ჩვენს გულებში და მთელი ქართველი ერის გულში ყოველთვის იქნება ცოცხალი. სვიადი დღესაც ცოცხალია და მარადჟამს ცოცხალი იქნება. მისი საქმეები ცოცხლობენ. და ესე იგი, მე ვერ წარმომიდგენია ქართველი, რომელსაც ესე იგი ზვიადი როგორც პრეზიდენტი და როგორც პიროვნება რომ არ უყვარდეს. ის ისეთი ადამიანი იყო, რომელიც გვინერგავდა ერთმანეთის სიყვარულს, ჩვენი ქვეყნის სიყვარულს, სარწმუნოების სიყვარულს. ასე მგონია, რომ მანამდე მე არ ვიცოდი რა იყო სიყვარული ქვეყნისა, ხალხისა, ერისა. სულ სხვა თვალით დაგვანახა მან ეს სამყარო, ლამაზი და შვენიერი სამყარო. ფახ
სახულანის ადმინისტრაციული ერთეულის აკადემიკოს ვიქტორ გუჩუას სახელობის ნომერ 1-ის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლემ გიორგი გოგოხიამ მონაწილეობა მიიღო სამოქალაქო განათლების ოლიმპიადაში, სადაც მოიპოვა წარმატებები. იგი დაჯილდოებულ იქნა სერტიფიკატით, ელექტრონული წიგნითა და 300 ლარიანი ვაუჩერით. გამარჯვებულს ეს საჩუქრები პირადად გადასცა წალენჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დირექტორმა ლირა ხურცკაია. მესამე ტურში გამარჯვებული რო იქნები, პირადად რესურს ცენტრი გაგიკეთებს კარგ სიურპრიზს. პირდები, მე ოღონდ მესამე ტურში გამარჯვებას ვჯამოვიდა. მადლობა ყველას, ვინც ოდნავი წვლილი მაინც მიიღო ჩემს აღზრდაში და მადლობა იმათ, ვინც გააკეთა ეს ოლიმპიადა და მომცა საშუალება წარმოვიჩინა საკუთარი თავი. მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ რომ ჩვენი სკოლის მოსწავლე გიორგი მოქალაქეობრივად აზროვნებს, ამას ადასტურებს ის ფაქტი, რომ მან წარმატები დაზლია პირველი და მეორე ეტაპი და გადავიდა მესამე ეტაპზე. ეს ჩვენთვის საზღვისპირა სკოლისთვის განსაკუთრებით სასიხარულოა. და ესე იგი აღფლოვანებას ვერ მალავ, ესეთი მოსწავლე რომ ყავს, უსურებ შემდგომ წარმატებას. მესამე ტურში უნდა მიიღოს ამ ბავშვმა მონაწილეობა და მიწვეულია ქალაქ თბილისში 55 საჯარო სკოლის სკოლაში ტარდება ეს ტური და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ იქაც წარმოაჩენ წალენჯიხას და შესაბამისად ფახულანის პირველ საჯარო სკოლას. აპრილს აუტიზმის ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღე აღინიშნა. აუტიზმი მიეკუთვნება ნეიროგანვითარებითი დაავადებების ჯგუფს და ხასიათდება სოციალური ურთიერთობების, კომუნიკაციისა და ქცევის პრობლემებით. აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღის აღნიშვნის მიზანია გაზარდოს საზოგადოების ცნობიერების დონე მასთან დაკავშირებით, ხელი შეუწყოს აუტიზმის მქონე ადამიანების ფუნდამენტური უფლებების დაცვასა და რეალიზაციას. ამ დღესთან დაკავშირებით წალენჯიხის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრისა და ცენტრთან არსებული საკლუბო გაერთიანების წარმომადგენლები ესტუმრნენ სოფელ ეწერში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღის ცენტრს და მიუტანეს მცირედი საჩუქრები. ანსამბლ მამაფშალიამ კი ეს დღე ბავშვებს სიმღერებით გაულამაზა. ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ ეს მოვიფიქრეთ, შევჯერდით რომ მოსულიყავით ამ ბავშვებთან. მე აქ მეზობლად ვცხოვრობ და ხედავ ეზოში როგორ მოყავთ ეს ბავშვები და გული მიკვდება და ვერ გავბედე მარტო შემოსვლა და ამიტომ ჩემს მეგობრებთან ერთად ეს მოვიფიქრეთ, ჩემს სამსახურთან ერთად, რომ ეს საქმე გაგვეკეთებია და მართლა მოვედით დღეს და ვფიქრობ, რომ ეს ბავშვები აუცილებლივ საზოგადოებაში უნდა იყოს. აუცილებლივ ჩვენგან დიდ ყურადღებას მოითხოვენ, დიდ სითბოს მოითხოვენ, როგორც ეკონომიურად, ასევე მორალურადაც უნდა დაუდგეთ მშობლებსაც, ბავშვებსაც და მე ვფიქრობ, ყველა წალენჯიხელს ვთხოვ, ეს ჩვენი ყველას ტკივილი არის. დღეს ეს ბავშვები მარა ხვალ ჩემს მომავალს მიავიცი, რა დაემართება და ეს ჩვენი მოვალეობა, რომ ყველანაირად დაუდგეთ. გადავწყვეტოთ, რომ მოსულიყავით აქ ამ ბავშვებთან და რაღაცნაირად დაგვემხიარულები და ჩვენი წვლილი შეგეტანა ცოტათი გამხიარულების საქმეშია ბავშვების. ძალიან ნერვიულობთ ამ ბავშვებთან, განვიცდით ამათთან სიახლოვეს, მაგრამ ასე გონიათ თითოეულ ჩვენთანაც, ვინც აქ ემსახურებით, რომ ეს ბავშვებთან მუშაობა არის ღვთისმიერი საქმე. წალენჯიხის კულტურის ცენტრთან არსებული ანსამბლი, ქალთა ანსამბლი, გვეუბნება და ძალიან გაგვახარეს ჩვენც და ბავშვებიც. ასეთი ხშირი სტუმრობა თუ იგრება, მით უმეტეს ფრთებ შევისხამ და ისე ვიმი მუშავებთ აქ. თუ ამ ბავშვებს გადვემხიარულებენ, ბევრი რაღაცა შეიძინეს ამ ბავშვებმა. ლაპარაკიც დაიწყეს, რო არ ლაპარაკობდნენ ისე. გასულ კვირას ობუჩში ქართველი მწერლის ლეო ქიაჩელის დაბადების 111 წლისთავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო ჩატარდა, რომელსაც ესწრებოდნენ საბიბლიოთეკო გაერთიანებაში შემავალი ბიბლიოთეკის ფილიალების გამგეები, კულტურის ცენტრის თანამშრომლები, საკრებულოს წევრები, ობუჩის თემის ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლები და ობუჩის საჯარო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები. საღამოს მუსიკალურად აფორმებდა მუსიკის მასწავლებელი ლელა გედენიძე.
ლეოქია ჩელი დაიბადა სოფელ ობუჩი 1884 წელს. მისი პირველი ნაწარმოები გამოქვეყნდა 1909 წელს. ქიაჩელის ნაწარმოებები მსოფლიოს მრავალ ენაზეა თარგმნილი. იგი გარდაიცვალა 1963 წელს. დაკრძალულია მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. გადმოცემის თანახმად, ლეოქიაჩელის სახლთან ახლოს იდგა ქიაჩის ეკლესია. ქიაჩის ხატის მფარველობას ყოველთვის გრძნობდა მწერალი და თავისი ფსევდონიმიც მას დაუკავშირა. ლეოქიაჩელი ძალიან დიდი პროზაიკოსია, ეს ყველასთვის ცნობილია, მაგრამ ჩემთვის ლეო კიდევ არის ძალიან დიდი ქველმოქმედი ადამიანი. ძალიან ძნელია დღესაც და მაშინ მეტყვეს ისეთი ადამიანი ყოფილიყო, ისეთი შემოქმედი, რომელიც თავის ჰონორარს გადაურიცხავდა სოფელს და აუშენებდა იმ ბიბლიოთეკას, რომელშიც თქვენ და ჩვენ დღეს ვიმყოფებით. მართალია ეს მოშენება შემდეგ წლებში გაკეთდა, მაგრამ ეს ბიბლიოთეკა ლეოს ჰონორარის გადმორიცხვით არის გაკეთებული და მე მახსოვს, მამაჩემი ამბობდა, რომ ის დღე, როდესაც საძირკველი გაიჭრა ამ ბიბლიოთეკის, მთელი სოფლისთვის, მთელი რაიონისთვის, დასავლეთ საქართველოსთვის ზეიმი იყო და ლეოს იმდენი სტუმარი მოყავდაო, რომ ყველანი აღფრთოვანებული და გახარებული ვიყავით, არამარტო იმ დღესო, არამედ შემდეგ კარგახანი გავყვა ეს სიხარულიო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ლეოქიაჩელს ამ ფსევდონიმის ასე შერჩევისთვის. ის იყო ძალიან ესთეტიკური, მაღალი ესთეტიკური გემოვნების დახვეწილი ლიტერატორი და თვითონ სიტყვა ქიაჩელი კეთილხმოვნების გამო შეარჩია ფსევდონიმად. როგორც მის ყველა ლიტერატურულ ნაწარმოებს, მის პერსონაჟებს ეთყობა ეს კეთილხმოვნება და ჩვენ ობუჯელები და იდენტურად ვაიგივებთ ჩვენს თავს ქიაჩელობასთან. გასულ კვირას ქალაქ წალენჯიხის მეორე საჯარო სკოლის მე-9 კლასის მოსწავლეებმა დავით კლდიაშვილის პიესის მიხედვით დადგეს სპექტაკლი „დარისპანის გასაჭირი“, რომელმაც მოსწავლე ახალგაზრდობისა და პედაგოგების დიდი მოწონება დაიმსახურა. მე-9 კლასელებმა ეს სპექტაკლი შექმნეს ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლის ია შელიას დახმარებით. დავით კლდიაშვილმა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ქართულ დრამატურგიაში. განსაკუთრებული პოპულარობა მოიპოვა „დარისპანის გასაჭირმა“, რომელიც წარმატებით იდგმება ქართული თეატრის სცენაზე. მე-8 კლასში ვიყავით, როდესაც ეს დარისპანის გასაჭირი ვისწავლეთ და ძალიან მოგვეწონა და იმ დროიდან სულ ამბობდით, რომ ჩავატაროთ დარისპანის გასაჭირის სპექტაკლები და ავდგართო ია მასწავლებელს ვეხვეწებოდით. ვფიქრობ, რომ ეს პრობლემები დღემდე აქტუალურია და ამიტომაც ავირჩიეთ ეს ნაწარმოები. ძალიან მოგვეწონა, მუშაობის დროსაც ძალიან ვიხალისეთ და ძალიან კარგი იყო. ეს სპექტაკლი ბავშვების მოთხოვნით გაკეთდა. თხოვდნენ, რომ გაგვითამაშებინა ეს სპექტაკლი და მართლაც საკმაოდ დიდი შრომა დაიხარჯა ამაზე, ვიმუშავეთ, როლები გადავანაწილეთ. გვინდოდა ბავშვებს უფრო კარგად გაეცნობიერებინათ. დღესაც არის საზოგადოებაში ეს პრობლემა, რომ ოჯახი უნდა იქნებოდეს არა ანგარების, არამედ სიყვარულის საფუძველზე და ჩვენმა მონაწილეებმა, პატარა მსახიობებმა ეს გაითავისეს. დღეს ჩვენ ნახეთ სანახაობა, რომელმაც ყოველგვარ საზღვარს გადააჭარბა, არაჩვეულებრივად იყო წარმოდგენილი სპექტაკლი და თითოეული მონაწილე განსაკუთრებულად იყო, განსაკუთრებულად გამოხატავდა აი ამ სპექტაკლის თითოეული მონაწილის აზრებს და გასაჭირს და დღეს მგონი წალენჯიხის მეორე საჯარო სკოლაში საფუძველი ჩაეყარა უკვე თეატრალური წრის ჩამოყალიბებას, რამდენადაც ჩვენ აქ ძალიან დიდი რესურსი აღმოაჩინეთ. დღეს 7 აპრილს ხარების ბრწყინვალე დღესასწაული აღინიშნა. ხარება ერთ-ერთი საუფლო დღესასწაულია ქრისტიანულ ეკლესიაში. სახარების მიხედვით გაბრიელ მთავარანგელოზმა ახარა ქალწულ მარიამს, რომის შობდა მესიას იესო ქრისტეს. რამდენადაც ხარება დაკავშირებულია ქრისტეს დაბადებასთან, ამდენად ის არის კაცობრიობის ხსნის დასაბამი. ამ დღესთან დაკავშირებით ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში აღევლინდა საღვთო ლიტურგია, მათ შორის წალენჯიხის მოქმედ ეკლესიებშიც. კიდევ ერთხელ გილოცავთ ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს და გამშვიდობებით მომავალ კვირამდე. ნახვამდის.